ახლა ერთი 14 წუთ ნახევარია ვდგავარ და ვფიქრობ. თქვენ ხომ იცით მე ყავათა მიყვარს ფიქრი. ასე. ახლა თმები სპეციალურად გავიჩეჩე. ძროხა გავდენე და მეზობლები რა საქმიანი ქალია. კი ზილით გარდავიცვალე, მაგრამ რას დაეძებთ? ახლა შეიკი, ამის გარეშე ვერ ვცოცხლობ. ახლა ვისხავ ტერწვიდს. დღევანდელ დღეს შემიძლია, კვირაში ერთხელ ვისხავ. მეტ ჯერ არა. აჰა, შევისხურე. მერე, რა ნომერია ის უბედური? სადა წერია გოგ 57 მენი. მენი კაცია, ისე რო იცოდეთ, მეც არ ვიცოდი. აჰა, მერე ახლა ძროხას რო დავდებ ხო, მტრების დასანახად. მივარდება წნევა, მაქვს კოფეინი. სულა მაქვს. ახლა ორი ცალი დამრჩა, ვერავის მოგცემთ. ვაიდა დამჭირდეს, ასე. ყელში მიხრიტინებს მევკვდი, ვერ არის ჩემი საქმე. ესენიც მაქვს. ყველაფერი მაქვს. ახლა თვალები დიდი ხანი არ დამიმუშავებია. ახალი ტექნიკა შევიმუშავე. 1 2 1. ეყოფა. 1 2 1. მივხედოთ ღაბავს. ეყოფა. ჩემ ღაბავს მეტი არ უნდა. ახლა სად არის ეს უბედური? ხო, ორიფლეიმმა გამომიგზავნა. ქალბატონმა ცირამ. დათა გაწყვეტა და ის არის. მიწერეთ გუგუნებს, მაგრამ მუშაობს და ის არის. მაჩუკა, მაჩუკა. წავისმევ, ვდგავარ, ქალი ვარ, ახლა არ ვისმევ, ასე მალ-მალე ვერ დავხარჯავ. ახლა <clears throat> ვისვამთ იმას, კონტურს. 1 2. რა ვიცი, არაფერი მეტყობა, მაგრამ ისე რო იცოდეთ, წავისვი. ხო. ტუშიც მაქვს. ვერ წავისვამ ახლა. დღეს არ არის ისა წასმის დღე, ის არის. ეს ხო იცით ვინ გამომიგზავნა ჩოგანმა. მაგათაც იმას ვიზამ მერე დავთაგავ და მიწერეთ. ის არის, წაისმევ ქალი ხარ. მე ვერ წავისმევ, დღევანდელ დღეს არ მეკუთვნის. ასე. ახლა ეს მაქვს მისვია. ახლა ამას რო გამოვეკიდები და ამოვაცლი ყაყლანტოს, ხო, მერე იყიყინოს. აჰა. თმები მაქვს. ის არის ჩემია. არა მაქვს დაგრძელებული. ხო, ახლა რა მინდოდა კიდე? ესეც მაქვს. ესე ჩოგანმა გამომიგზავნა. ყველაფერი მაქვს მე. აჰა. ფანქარია, ხალხო, ფანქარია, ფანქარია. წაისმევ, აღარაფერი უნდა. ერთი 7 წელი გისვია. ახლა ნუნების მაკრატელიც მაქვს. მაგრამ დღეს არ ვიჭრი. რა ვიცი, მეზარება. მეც ქალი ვარ და მეც შეიძლება მეზარებოდეს. ახლა გადამძვრა მანიკური. თქვენ სვეცკების ენაზე ლაქი, ჩემ ენაზე მანიკური. ახლა იმ გაყიდვას რომ მივეჭრები. ჯობია გაიქცეს. დამაკვდა. ეს ბაბთა დამაკვდა. ის არის. ეს უბედურ დღეზე გაჩენილიც ხო იცით რომ მაქვს? უკვე ცოტა სულ ზღაფავს, მაგრამ ნიჩიო გამიძლებს. ერთი, აჰა, დღეს უკვე ოთხჯერ წავისვი. ერთი, ორი დღე აღარ წავისმევ, მასე ვერ დავხარჯავ. მაგ. აჰა. აჰა, ეს ვაიმე დედა. აჰა, ესენი მაქვს. ახლა ნახეთ რა ვქნა. ასე უნდა შეკრა. ასე. წარბების ასაჩეთში დამრჩა ღმერთო, ღმერთო, ან ეს მოკალიან მე. წარბების ასაჩეთში დამავიწყდა. და ახლა ხელით უნდა ვეცადო რომ ავჩეჩო. ეყოფა. აჰა. აჰა. ხალხო, ვინმეს ასე უხდებოდეს ყოფილი, ხო? მე ჯერ არ მინახავს. ერთადერთი და განუმეორებელი ვარ. მე ვარ ისა, გუშინ ამოვიკითხე გუგლეში, რა უნივერსალი. ყველაფერს ვერგები, ყველგანა ვარ. ყველაფერს ვუხდები. აჰა. წავედი ძროხასთან. მაგას რო ჩავაფრინდები თვალის გუგებში, ხო გუშინ ვერ დავეწიე, რომ ხალხს მინდოდა დაენახა, რომ ვითომ ვედროთი მივდევდი. რო აჰა, აჰა, მოვდივარ ქვაბში უნდა ჩაგაგდო. ორი დღეა ვიმას ვშვები, ვემუქრები. მაგას ხალხო, მაინც ჩავაგდებ ქვაბში, მაგრამ რა ვიცი. ჩემიც არ არის და ახლა. ზღვის მამას სხვა ჩავაგდებ. ხო, კარგი, წავედი ძროხასთან. ვდგავარ ქალი ვარ. მაკვდება. ღმერთო თვალი არ მეცეს. ახლა ის არის. ორი წუთია ვდგავარ და ვფიქრობ, ახლა თქვენ ხო იცით სადა ვარ? სოფელში. არ ვიცი, ჭკუიდა და ვარ გადასული. ჰაერი, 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 ჰაერი. გუგუნებ. ახლა რედიკულითა ვარ ჩამოსული და დავიწყოთ. ახლა ორი დღე ღაბავი მოვადუნე. ეგრე არ გამოდგება. წავიდა. ეყოფა. ძვლებს უნდა მოიყრით. ახლა მინდა რომ ისა ვქნა. კონტური, კონტური. ხალხო, ჭკუიდადა ვარ გადასული.. წეღან მივდევდი ძროხას. რო მეთქი შევნამოსო. იმ დღეს ვერ გავდენე ხო და მეთქი ავაზე შური ვიძიო. მე ვთხარი, თუ ჩაგაფრინდი თვალის გუგებში, ხო? და მოგათალე გლანდი. მერე ნახავ შეუნამუსო მე ვთხარი. არ ვიცი ახლა ცოტა გაურკვევლად მიყურებთ, მაგრამ გეჩი. ასე. ასე. მე თუმე როდის რამეს ვისწავლი. ტენი, ტენი. ის არის. ორიფლეიმი და გამომიგზავნეს. აჰა. მოღმიანებო, 7 ნაბიჯით უკან. აჰა. დამაკვდა. მშვენივრად მიხდება. ხო და ის არის. გარეთ განან მეზობლები. ხო და ახლა ის არის. ნარიადულად უნდა გავიდე და გავეკიდო ძროხას. რომ ვითომ ახლა მეც ქალი ვარ და სახლში საქმეს ვაკეთებ. და ის არის. უნდა ვდიო ფუჩინა, ფუჩინა და გავეკიდო. თან ახლა ცოტა წავივარჯიშებ. აჰა. აჰა. დამაკვდა. ხო და ის არის. უნდა გავიდე და თან ვედროც გავიყოლო. ვითომ მოსაწველად მივდებ ძროხას. ახლა რომ უმეწველეს არაფერი არ ვიცი, მაგრამ ისე რომ ვთქვათ რომ მტერს თვალები დავუბრალოთ. ახლა მე ჩვენში და ჩემს მტერი არ მყავს, მაგრამ ვაიდა მყავს. ეგეც ხო შეიძლება. ახლა ტუში. აჰა, ბალღი გაიხა. ერთი, ორი, მეყოფა. ახლა სხვის ოჯახში ხო არა ვარ, რომ იმას ავქრა. გავთამამდე და ბევრი წავიზვა. აჰა. ესენიც მაგ. ყველაფერი მაგ. აჰა. ბუნება მიხდება, ჰაერი მიხდება, ძროხა მიხდება, ძაღლი მიხდება. მე ვარ ისეთი ადამიანი, ვისაც ყველაფერი უხდება. <laughs> გინახავთ სად მე ეგეთი? არა. ასე. ახლა ის არის. ხეხილს არასახია. მაგარი ნაწყენი ვარ, ესეც მაგ. ისა. ტუკ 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 ტუკ. ხურსის დასაჭრელია ეს აფრჩხილის ხურცის. ნუნის, მუნის, რა ქვია გოგო, ნუნები. ხო და ის არის. ამან სისხლი გამიმწარა. აჰა, დამაკვდა, ის მისვია. რა ქვია ღმერთო. არა დაბურვა არა, მატოვკა. აჰა, მატოვკაც მისვია. კიდე რა მაქვს? აჰა. ესენიც წამოვიღე ყოველი შემთხვევისთვის. აჰა, ესეც მაქვს. აჰა, რამე დამჭირდეს და ნარიადობა მომიდეს და ბეწვი ვერ მიტან. ჩააფრინდით ეგრევე და ეყოფა. რა მაქვს კიდე? ესა მაქვს ყოფილა ნიღაბი. უნდა იმას აქნა. წაიზვა კვირაში ერთხელ გაიჩერო, გაშეშდე და მერე დაიბანო. არ ვიცი რისთვის არის კარგი, მაგრამ კარგიაო და რა მენაღულება მაჩუქეს. მადლობთ. ხო და ის არის. შევკრა ახლა თორე ბავშვი ამომილაგებს და ის არის. მერე კონფლიქტი უნდა შემექნა შვილთან. აჰა. აჰა. ვდგავარ ქალი ვარ. აჰა, ყველაფერი მიხდება. მე ყველაფერი მიხდება. ახლა მე პირველი მივდივარ ძროხასთან. ვედროთი. დიდი ვედრო უნდა წავიღო, რომ ვითომ ბევრზეს იწველება. ჩვენი ძროხა, რომ ისა მტერს თვალები დავუბრუნო. მაგათ ვაჩვენებ ვინ არის აქ ისა რა ქვია დედოფალი. წავედი ძროხასთან. აი ის არის. ამოვედი აივანზე. კუკილმა მომიყვანა ცხელა, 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 ცხელა. თვალის გუგები რო გადმოვყარე მზეზე, ხო, რა ვიცი, მგონი შეიწვა. არ ვიცი, აგერ ზუკო ვიყიდე. გუგუნე, მეტი ჯავღრი არა მაქვს, აქ კოკაკოლაში მივათროშო 7 ლარი. ყინულებით დავნავარე ნეჩიო. ხალხო, რა მაინტერესებს? ეს ახალი ტენდენცია რო ყოფილა ისა. რძლებს რო ყველაფერი უნდა უკეთონ დედამთილებმა. მამამთილებმა, მაზლებმა, ბულებმა იმაში და არა გუშვა ყველამ. ყველა უნდა ვიყოთ ფეხ-ქვეშ გაგებულები. მაგრამ ბავშვს რო შეგეძინებათ და არა ბავშვი ჩემია, ხელი არ მოკიდოთ, არ შეეხოთ, ეგ როგორ ხდება? მოიცა ევრო, ფუნტი და ლირა მოგწონთ, მაგრამ ხელი რო შევახოთ არ მოგწონთ. ახლა ჯერ ბიჭი არა მყავს. და რომ მყავდეს. თუ ახლა მიყურებ მომავალო რძალო. ჯერ ახლა სახლში რძალი სულ არ მინდა, მაგრამ ისე, რა ვიცი. შეიძლება შემთხვევით აღმოჩნდე ჩემ სახლში რძლის სტატუსით. რაღაცა სხვა რა გზა მექნება, მაგრამ ისე რომ ვთქვათ არ მინდა. მაგათი ნერვები მესადა მაქვს. ახლა უნდა გაგეგო ფეხმძით. ყველაფერი ვაკეთო, ვიბზრიალო, რა ვიცი. გადალუპესავით, ოღონდ შენ იყო ბედნიერი, მე ვიყო უბედური და რა ხდება? არ შევეხო ბავშვს რო დაიბადება. ეგ როგორ ხდება? არ ვიცი. მე ჩემამდე არ დადის. რაღაცა ტრენდია, მგონი ამერიკიდან შემოუტანიათ. არ ვიცი. ამ ევროპამ გარყვნა. ისე ხო რას ამბობ, არა ამ ევროპამ წიხლით გადაგვიარა. ხალხო, ევროპის რო არ იცით რა გადმოიღოთ. გადმოიღეთ ის, რაც საჭიროა. ყველაფერ სისულელეს ნუ აითვისებთ. მე მგონი არც იქ არ არის ეგრე. ახლა ნახეთ, ესე იგი მე ყველაფერი უნდა ვუგზავნო, როცა თუ წავიდი ემიგრაციაში. ვაგუგუნო, რო ჩამოვალ მერე ახლა ჩემი სახლი და არ ჩემიშვა სახლში, ჩემ სახლში. ხო და თან ბავშვს არ უნდა მოვეფერო, აურა ბინძურდება, რომ მერე აყრის. მოიცა დედა თქვენი რო კოცნიეს, მაშინ არ აყრის თუ როგორ არის აქ? არ ვიცი. თქვენ არ იძლებისთვის ხო მაღლა. მოვაშენე ერთი ზეტა 700 ოთახიანი. დაეტევით, თუ რა თავზე დასხდით ერთმანეთს. სულ არ არის ახლა ჩემი პრობლემა. ეგეთი არ მე გამიდია. დღეს დილიდან ამეშალა ნერვები. რომ მარტო ჩემია შვილი, შენი შვილი. ჩემი შვილი სხვას უნდა გავატანო, თქვენი რა მინდა, მაგრამ რომ მოვეფეროთ რა ხდება მერე? რატომ ბინძურდება? ისა არ ვიცი, არ ვიცი, რამე სითხე უნდა ვიყიდო და შევისხა. რომ გავიწმინდო მერე. აუ რა გავიწმინდო. ხალხო, დედამთილები ბუები არ არიან და მამამთილები. ბავშვს ასწავლეთ სიყვარული ოჯახის წევრების. თორე რა ვიცი, შეიძლება თქვენც აღარ უყვარდეთ. იმასთან არ უნდა, ამასთან არ უნდა, იმას კალთაში რატო ოჯდება, ამას არ უნდა შეეხოს იმას არა, მაგრამ ევრო რო დაჯდება ანგარიშზე, ხო, აი თვალები სიხარულით. ახლა თქვენ კაი ტყლაში გინდათ, მაგრამ პატრონი არ გყავთ. ახლა თქვენს ქმრების ადგილზე, ხო? დედა შენი არ შეეხოს რომ მითხრას. მე რომ ვიყო დავუშვათ კაცი. და რომ მითხრა რომ არ შეეხოს რა, არ მინდა ახლა რომ ზედმეტად ვინმე კოცნიდეს. გამოვაღებ ფანჯარას. კარებიდან პატივისცემა, ეგრე არა. ფანჯარას და თუ გისუსი არა მაქვს, პირდაპირ ჰაიდა მაღლა ჯოჯოხეთისკენ. მე ჩემი შვილი არ შეეხოს, არ შეეხოს, აიდან, საერთოდ შევიღები. მომავალურ რძალო თუ მიყურებ, იცოდე. გინდა, გინდა, არ გინდა გადასვიტანია. არ გეხვეწები..